აი, ესე იგი, მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ვენგოღლონტი და გუშინ TikTok-ის სკროლისას შემხვდა ერთი ვიდეო, სადაც G-Stories გათამაშებაზე თუ challenge-ზე, ასე ვთქვათ, იყო ინფორმაცია და ნუ ეგრევე გადავედი მაგათ Facebook-ზე და აღმოვაჩინე, რომ აქვთ ასეთი რაღაცა კამპანია, შეიძლება ეგრე დავარქვათ, კიდევ ერთხელ გაიბრძოლა შენი მწვერვალის დასაპყრობად. სადაც ანუ მუღამი ისაა, რომ აი რაღაცა ყოველ წლის დასაწყისში ჩვენ რასაც ვიფიქრეთ, რომ იმ წლის განმავლობაში გავაკეთოთ, განმოვითაროთ ჩვენი თავი, რა შევიძინოთ თუ ასე შემდეგ, რაც ნებისმიერ რაღაცასაც ვიფიქრებთ, ხშირ შემთხვევაში ხდება ისე, რომ ყველაფერი არ სრულდება. და მოდი ამ 21 დღეში, ასე ვთქვათ, ავირჩიოთ ერთ-ერთი რაღაცა, რომელსაც ამ, ასე ვთქვათ, ლისტიდან შევასრულებთ რა და ზოგადად იდეა ძალიან მომეწონა რა. და მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ გვიან ვნახე, ეხლა უკვე 21 დღე ნამდვილად აღარ გამომდის, დღეს უკვე არის 18 და რეალურად გამოსცეთ 13 დღე მაქვს დარჩენილი, მაგრამ ეს რაღაცა პლუს დამატებით მაჩელენჯებს, რომ 21 დღის მაგირovat რაღაცა 13 დღეში მოვასწრო. და გარდა ეს ერთი მიზანით ცოტა არ მყოფნის რა და Bring it on. და ეგ არ ვიცი, კაიათ ცუდია და ჩემი მთავარი მიზანი იქნება, რომ მოდი ჩემი ლისტიდან, ასე ვთქვათ, რაც დაწერილი მქონდა წლის დასაწყისში, ბევრი რაღაცა შევასრულე რა. დარჩენილი მაქვს 3 თუ 4 რაღაცა, რომლისკენაც ან დავიწყე რაღაცა ნაბიჯების გადადგმა და მერე შევეშვი, ან საერთოდ არ დამიწყია. და ჩემი მიზანი იქნება, რომ ეს ლისტში რაც მქონდა, ყველაფერი შევასრულო. ამისთვის 13 დღე მექნება და ძალიან რთული იქნება, მაგრამ მე ჩემს მაქსიმუმს დავდებ და თუ ამას მოვახერხებ, სულ რომ საერთოდ ვერაფერი ვერ მოვიგო და ჩემ მუღებს გავისწორებ და ამ, ასე ვთქვათ, კამპანიის მთავარი მიზანი რაც არის, რომ ეს რაღაცა ერთი რაღაცა დამატებით ერთი მიზანი შევასრულოთ იმ ჩვენი ლისტიდან და ჩვენი თავი რაღაცა უკეთ ვიგრძნოთ, ეგ უკვე ბევრს ნიშნავს რა. ხო და დავიწყოთ წინასწარ ვგეთყვით ახლა რა მინდოდა, ანუ რა დამშესრულებელი რა. ამ ბოლო დროს კი არა და შარშან რაღაც მხრივ ისე მომინდა რომ ჭადრაკი მეთამაშა რა. ნუ რამდენიმე ვითამაშე, მაგრამ დიდი ვერაფერი და მაშ ვთქვი რომ შემდეგ წელს ჭადრაკის თამაშს დავიწყებ შედარებით უფრო სერიოზულად და რაღაცა ასე ვთქვათ ზედა ისიც დავისახე რაც იყო რომ რაპიდში, ანუ 10 წუთიან თამაშებში მიმეღწია 1200 ელოს ჩესკომზე. მე ჯერჯერობით ამ ბიზნესკენ ბევრი არაფერი არ გამიკეთებია, გარდა იმისა, რომ ალბათ ერთი კვირა დაახლოებით სექტემბერში მოვიხოდე და სხვათა შორის ისიც ვიყიდე პრემიუმ პაკეტი თუ რაღაცა, როცა შეგიძლია რომ ბევრი თამაში გაარჩიო დღის განმავლობაში რა და თუ დაიმონდი ქვია მოკლედ. რაც სხვათა შორის არც ისე იაფიღირს და ანუ რაღაცა ინვესტიცია ჩადებული მაქვს და სამწუხაროდ ერთ კვირაში, ალბათ ერთი კვირაც არ ყოფილა მივაგდე. და ეხლა თუ არ ვწდები 800-900 ვარ არც მინახავს მაგას მე კარგად გავიაროთ ნახოთ ვეცდები რომ მინიმუმ 1000 ავიდე რა საკმაოდ პატარა დრო არის ეს ერთი არის ჩესთან დაკავშირებული ანუ ჭადრაკთან დაკავშირებული მეორე იყო რომ მინდოდა რომ counter-ს ნაკლებად სულ თამაშობდი რა როცა გამისწორდებოდა ერთი ისე თამაშია დაღლილი სამუშაო დღის მე რომ მოხვალ და ერთ-ორ ხელს რო ითამაშებ და გაგისწორებს რა ზოგადად მე სტრატეგიული თამაშები მიყვარს და სტრატეგიულ თამაშებში აი ეს 1-2 საათი არაფერს არ გაძლევს რა რეალურად მთელი დღე უნდა დავუთმო ხოლმე და ჩემი გამოსავალი მაგ შემთხვევაში counter-ი არის და counter-ი ერთ-ერთი ისეთი გამოსავალია რომელიც ასე ვთქვათ რაღაცა ისეთი დამქანცველი სამუშაო დღის მერე განსატვირთვად კარგი საშუალება არის და ნუ ის რა თქმა უნდა როდესაც განსატვირთვად რაღაცას თამაშობ გარდა იმისა რომ სიამოვნებას იღებ გინდა რომ უფრო მეტ სიამოვნებას მიიღებ თუ კი მოიგებ და This man is a genius. A genius. და ჩემი პრობლემა ადრე ის იყო რომ კარგი ინტერნეტი მუდმივად ჭირს აი ესეთი ცუდი ინტერნეტი იყო რომ თითო თამაში ერთი სამჯერ მაგდებდა ხოლმე მაღალი პინგის გამო და გარდა ამისა სულ თამაშობდა და აი რაღაცა შუა ღამის 3 საათზე თამაშობდი ხოლმე რომ ანუ კორპუსში ვინმე რო იღვიძებ და უგრძნობდი, იმიტომ რომ პინგი ეგრევე მაღლა მივარდებოდა რა. Don't cry. და ეხა საბედნიეროდ ჩვენი ოჯახი გადმოვიდა ახალ სახლში და ახალი ინტერნეტი მიდგას და აქ კარგად იჭერს. სხვა შორის ჩემ ოთახში დგას პირდაპირ რაუტერი და ეგეც კარგია. და საბოლოო ჯამში რაღაცა მხრივ ანუ
ჩემი ლისტში რაც იყო რომ კაუნტერში ცოტა გაუმჯობესებულიყავი რაღაცა ნაბიჯები მაგაში გადადგმულია, იმიტომ რომ ნუ ეს კარგი ინტერნეტია, შედარებით უკეთ ვთამაშობ, არ მაგდებს, აქამდე მარტო კლასიკებს ვთამაშობდი ხოლმე, კომპეტიტივებს ბოდიში და ეხა უკვე გადავწყვიტე რომ პრემიერზეც დამეწყო თამაში და მაგას დაახლოებით 8000 ელო მაქვს და 10 ნუ მე რო ამის ასე ვთქვათ მე რო ჩემს new wish list-ში წავწერეთ რა ქვია вообще wish list ქვია Nope. ხანდახან რაღაც უაზრო სიტყვები მოვიწყდება რა მაშინ ასე კონკრეტულად ელოებით არ მქონდა ჩაწერილი უბრალოდ მეწერა რომ რაღაც უკეთესი გამختارიყავი არც ვიცოდი რომ პრემიერზე ეგეთი ქულები იყო და ეხლა რადგან რაღაც ქულებით მაქვს ჩემი დიდი სურვილი იქნება და ჩავთვლი რომ ნამდვილად განვითარდი თუ კი რაღაცა 10000 მივახწევ ელოს პრემიერ 10000 scores თუ 10000 points პრემიერზე რა თუ კი 10000 ავალ პრემიერზე ჭადრაკში ავალ 1200-ზე კიდე ერთი მეწერა რა რომ AI-ის გამოყენება მეტნაკლებად დამეწყო სამწუხაროდ მაგ მხრივ არანაირი განვითარება არ მაქვს საერთოდ არ ვიყენებ და ეგ ძალიან მაწუხებს რა იმიტომ რომ გვინდა თუ არა საბოლოო ჯამში AI-ის არის მომავალი და მინდა რომ აი ამ ორ კვირაში რაღაცა გავერკვე ზოგადად რა AI თულები არის რა შეგვიძლია გამოვიყენოთ და ანუ ეგეც რომ AI-ში ცოტა ასე ვთქვათ რაღაცას მეტნაკლებად გავთოცნობიერდე ამ ორი კვირის განმავლობაში მაქსიმალურად შევეცდები და იმედია რომ მაგასაც მოვწიჭკავ და თავარი ალბათ ჩემთვის რაც ამ ლისტიდან არ გამიკეთებია და ძალიან გული მწყდება არის რომ ძალიან დიდი ხანია მინდა რომ YouTube-ზე შევიდე. YouTube-ი დავიწყო რა, ანუ მაყურებელი დიდი ხანია ვარ, მაგრამ სულ რაღაცა იდეები მქონდა რის გაკეთებაც მინდოდა როგორც კრეატორს და არასდროს ასე ვთქვათ, ეს დრო არ დამითმია რომ რაღაცა გავაკეთო და ჩემი მიზანი იქნება რომ აი სანამ გადავალთ 2026 წელში არხი გავაკეთო და მინიმუმ ერთი ვიდეო ასე ვთქვათ ავტვირთო და დიდი ალბათობით ეს ვიდეო სწორედ ამ ჩელენჯზე იქნება და ამ 13 დღის განმავლობაში რა შედეგს დავდებ მაგაზე. ხო, იდეაში ზოგადად რა მიმართულებითაც მინდა რომ ჩემი YouTube-ი განვითარდეს, რა იდეაც მქონდა. ერთ-ერთი ზუსტად ეგ იყო რომ ეს თვით განვითარება და აი რაღაცეების ცდა. და ზუსტად ერგება ეს ასე ვთქვათ ჩელენჯი ჩემ მიმართულებას და პირველ ვიდეოდაც საკმაოდ კარგი გამოვა ჩემის აზრით. მოკლედ ეს 4 მიმართულება მაქვს დარჩენილი, რომელიც მინდა რომ ასე ვთქვათ შევასრულო რა, რომ ჩემი ასე ვთქვათ ჩემი ლისტი სრულად შესრულებული აღმოჩნდეს. ამისთვის მაქვს 13 დღე. ეს ძალიან ისეთი სერიოზული გამოწვევაა და მადლობა ჯიშთორს რომ რაღაცა აი ეს თავიდან განმიახლა мотиваცია რომ ეს ასე ვთქვათ ამ ლისტში ყველაფერი მოვწიჭკო და ზოგადად ეს ჩემი სიზარმაცე რაღაცები დავამარცხო რა მოვწიჭკოც რა არის მოვნიშნო გაკეთებულად вообще-то სიტყვები რა вообще-то ღმერთო მოკლედ აი ხა დავფიქრდი რომ აი კაკრას ძალიან ბევრ რაღაცაში მეხმარება ეს ჩელენჯი რა იმ ხრივ რომ ეს გამოწვევა რომ ძალიან მიუჩვეველი ვარ და არ გამომდის ხოლმე ასე ვთქვათ კამერის წინ საუბარი და ის რომ ყოველდღე მომიწევს რაღაცების გადაღება მგონია რომ მაგამ ბავშვი ძალიან დამეხმარება და ნახოთ რა თუნდაც ის რომ YouTube-ი უნდა გავაკეთო ეგ კიდე ბევრ რაღაცას მოიაზრებს ანუ იმ საბოლოო ვიდეოსთვის ბევრი რაღაცის დახვეწა მომიწევს რა მათ შორის არ ვიცი აი OBS-ი გამიგია ჩამოწერილი მაქვს რაღაცა მიცდი ადრე 1 საათი მაქსიმუმ და შევშვები ვარ და საბოლოო ჯამში იგივე OBS-ის გამოყენება editing-ი Don't be suspicious, don't be suspicious, don't be suspicious, don't be suspicious. მადლობა ამ ჩელენჯისთვის კიდევ ერთხელ და მოკლედ ესე იგი ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ რაც გქონდა ჩანიშნული 2025 წლის მიზნებში ყველა მიზანი იქნეს მიღწეული. You want something, go get it. Period. ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი, რომელიც ქვედ, ასე ვთქვათ, იშლება ქვედა 4 მიზანში და იმედია ყველას მეტნაკლებად შევასრულებთ. აი, ძალიან რთული იქნება მართლა, მაგრამ მიყვარს მე ასეთი ჩელენჯები და ნახოთ. ერთი სული მაქვს, როდის შევუდგებით. ზოგადად რაღაცას რო იწყებ, მე აღმოჩნდა რომ რაღაცები ბევრად უფრო რთულია.
და დარწმუნებული ვარ, რომ ეს რაღაცეები, რაც ჩამოთვალე მარტივი არ იქნება, მაგრამ მიყვარს გამოწვევები. ასე რომ ნახოთ. კაი, ნახოთ, აბა ეხლა რა გადავიხე. ჩვენი მიზანია, რომ 831-ზე ვიყავი რა. მინიმუმ აქამდე მივიდეთ და მერე შევისვენებ. რაც თავარია, ცოტა გავიხსენე რაღაცეები. ცოტა უფრო ხოძე ვარ რა. Wake up to reality. I feel like I'm drowning. Oh shit. ამ სიცილიანი ფესმა ცალკე გამიტრაკა რა. Ooh la la. Yeah, it's rewind time. I feel like I'm drowning. Mati. ოე. არა, დასარიზაინებელი არ იყო ხა ეს თამაში წესით. მოკლედ როგორც იქნა 850-მდე ავედით. ამასობაში გახდა 9:11 წუთი. რა 2 საათი დავთამაშობ. ხო, კაი 6 საათი დავთამაშობ. მოკლედ დღეს უკვე ავედით რამდენზე? 853-ზე, 853 მინუტა რა ვსულიყავ. რამდენი ხელი გამოგვივიდა? 16, 17, 18, 19 ხელი მოგვიწია. თავიდან რაც დავიწყე, 1 მოვიგე. შემდეგ 4 წავაგე ზედიზედ. ზოგი ჩემი ბრალი იყო, ზოგი მექანიკურ სისტემა დაუშვა. არ ვაპირებდი გადადგმას და დამეჭირა. მოკლედ თავიდან თქვენც ხედავთ 1 2 თავიდან ძალიან ცუდად ვითამაშე ფაქტიურად. ჩავედი 800-მდე. 803-ზე ჩავედი ყველაზე დაბალი. მერე კიდე 2 წამიგია, ისე 803-ზე ყოფილვარ. აქედან ნელა დავიწყე ამოქაჩვა. ხო, გავიხსენე რა ამდენ ნაკლებად რაღაცებს, რასაც დავუშვით პირველ 5 ხელში ვერ ხედავდი, ეხლა უფრო ხედავ. ნახოთ, ყოველთვის დღეს დილას ეხლა ჭადრაგის თამაში მოვრჩინ. ეხლა ვაპირებ, რომ opening-ი განვიხილო სავარაუდოდ იტალიან გეიმი YouTube-ზე ჩაუჯდები. იმიტომ რომ ვაპირებ, რომ ძირითადად მაგ როცა თეთრებით ვიქნები, როცა საშუალება მექნება მაგ opening-ით ვითამაშო და არც შემთხვევაში ხა ვიცი, მონი opening-ებიც არ ვიცი, რაღაცა იქნება. შუალებრივ შევყვები ვითამაშებ და იმედია მოვიგებ. მაგრამ ძირითადად მინდა რომ დავაშენო იტალიან გეიმზე. წავედით. კაი იყო. მოკლედ მეძინა ახლობით 1-5 საათი და რავი რა გითხრით, დასვენების მაგალითად მე მგონი უფრო დავიღალე რომ მეძინა. რა, უფრო სწორად კი დავისვენე, მაგრამ 1-5 დღეა კისერი მოგდგა შეშებული. ოღონდ აი რო ვიღვიძებ, მაშინ ვარ ძალიან ცუდად რა. აი მთელი კისერი ხომ მდგება და გარდა კისერისა მთლიანი მხარი მდგება, აი ეს მაქვს მოწყვეტილი. და როცა მღვიძავს რავი წამალს რო ვისმევ რაღაცეები იქით-აქეთ მივლის რა შედარება. ჩავრთოთ ეს ასე. ეხლა ვნახებ ერთი რაღაცა და რაღაც ძალიან გახარებული ვარ და დამატებითი мотиваცია მომეც რა აქამდე არ ვიცოდი დავსკრინავ და მოგიყვებით რა დღეს დილას მამაჩემი დასავლეთში მიდიოდა და ადრე გაი სადღაც 6-ისკენა რომ მეღვიძა მკითხა რა შრობიო კაცო არ იძინებო და მე თქვი რაღაცა აი ჭადრაკს თამაშობ და აუხსენი სიტუაცია რა ხდებოდა და რო წასულა მე თურმე მოუწერია მესიჯი რავი აქაც გეტყვით რომ წარმატებები მაშინ საქმეში და წლის მიზნების ასრულებაშიო და ზოგადად ყველაფერშო და ეხლა ვნახე და რაღაც კიდე დამატებითი мотиваცია მომეცა და ზოგადად ძალიან ბევრს ნიშნავს რომ რაღაცა შენი ახლო ადამიანები რომ გასაპორტებენ რა 1-2-რად მეტი мотиваცია მეცემა მეც და მადლობა მოკლედ ვახ გამისწორდა ვითო არაფერი ბიჭო გაასწორა ჩემი გროკი თუ ეს ChatGPT-ია ოკეი კაი დავიწყეთ ხა შევალ მოდი counter-ში პირდაპირ და ჩამოვწერ aimbot recoil. კაი, გავაგრძელოთ. workshop მეფები, არაფერი არ მაქვს. Visit workshop.
So, просто უნდა დავასაბსკრაიბო? აუ, recoil-ის გარტყმაში არა ვარ სხვათა შორის. არც utility არ ვიცი, map knowledge მეტნაკლებად. კაი, მოდელზე უბრალოდ მთლიანად ჩამოვწეროთ. რაღაც საინტერესო, მე მგონი გაერთიანებულია ყველაფერი. კაი, შეიძლება ითქვას, რომ რაღაცები ჩამოვწერე. მე მგონი აი ამაში ბევრი რაღაცა გაერთიანებული. ჩამოვწერე workshop-ები. ხმაც შევამოწმე და game-ის ხმაც ძალიან ხმამაღალზე არის, ჩემი ხმა ისმის. დავიწყეთ. ეხლა მოდი workshop-ები კი ჩამოვწერე, ხა ვითამაშო. წავიდა. შენი დედავატირე ძმა. რამდენი უნდა გაგარტყა ძმა? ეს უნდა ვქნა? What the fuck? რატო შენი დედავა რამდენი უნდა გავარტყა მართლა? რას ვაკეთებ არასწორად ჩემი დედას ვიცავ? aim-ზე გავივარჯიშეთ, ეხლა რა დაგვრჩა? კიდევ ერთი aim, fast aim reflex. რა ხდება, მამაო? What the fuck? ამას არ ველოდი ძმა. კაი იყო. ესეც მომეწონა. recoil master-ი. რაღაცა უცნაური პატერნია ძმა. 16. recoil-ის რთულია. 1-2 smoke-ი ვისწავლოთ. ოპა, ხო არ გადაობს. ცოტა მარჯვნივ მე მგონი. ოპა. ოკეი, ანუ აი ამის გაყოლებაზე უნდა გავაკეთო რა. Overpass-ი, nuke-ი და inferno guy. Mirage და Dustor შორის. nuke არ იყოს რა, nukes ვერ ვიტან. და ამათმა overpass-ი არ აირჩიონ. ესე იგი 5 მოწინააღმდეგე არის ერთად. Come on. ეს 10,000-იანი. აი ამას მინდა რომ მივახციო. Okay, Mirage. Hello team. Hello team. აბა, ნახოთ როგორ გამოვიდა. კარგია. ეს ის 10,000-იანი. და 6 აქვს პინგი ჩემი, კაი რა. პაპა. ბოლოზე გავედი ჩემი კაი. საბოლოო ჯამში რაც დავამოყამე არის ის რომ ჩქარობ რა. აი ვცდილობ რომ entry fragger-ი ვიყო გინდაც retake-ზე გინდისა და აი მაგრამ რაღაც არც მართლა ჩემი ორი კაცი იყოს ბრმატყვია მე მხვდება ჩემი კაი რა. ნახოთ აბა ერთსაც კიდე ვითამაშებ. 1-2 ის გამოვიყენე utility smoke-ი რაც ვისწავლებ და ეგ გამიხარდა. ანუ კაკრას Mirage-ზე ვისწავლე და Mirage ვითამაშეთ. ეხა ერთ ხელს ვითამაშებ და
რა overpass-ი ჩემი დედას ფიცა ვარ. აი, მოდი შევაჯამოთ საბოლოო ჯამში რა მოხდა დღეს. ჭადრაკი საბოლოო ჯამში ნორმალური გამოვიდა. თავიდან გაახსენება დამჭირდა რეალურად, იმიტომ რომ ძალიან ცუდად დავიწყე. ალბათ 5-6 თამაში შეიძლება მეტი წავაგე, მაგრამ მე რენერნელა გაიხსნა გონებაც. და ნელა მოვქაჩა 831-დან 800 რამდენზე გავედი? მაიცა, გეტყვით ახლავე. 853-ზე ავედი. ნახოთ, საკმაოდ ბევრი თამაში მომიწია. დაახლოებით ვიცი ჭადრაკში როგორ უნდა განვითარდე რა. რეალურად ნორმალურად თამაშობ. ხოლმე უბრალოდ ერთ რაღაცა ბლანდერს უშვებ რა. და ის ბლანდერი საბოლოო ჯამში ცუდად მთავრდება ხოლმე. ანუ რამდენიმე აშკარად მოსაღები ხელი წავაგე. და დროის კონტროლი მიჭირს. შესაბამისად, რაღაცა ცოტა უფრო უნდა აუჩქარდე. რაღაცა დებიუტებში თუ უფრო მეტი ცოდნა მექნება. დასაწყისში დროს არ დავკარგავ და შემდეგში ეს დარჩენილ დროს უფრო ბოლოსკენ გამოვიყენებ საფიქრალად და რაღაცა უფრო უკეთეს შედეგზე გავალ. Counter-ს რაც შეეხება, რაც მთავარი workshop map-ები გადმოვწერე, ხვალ ვეცდები რომ უფრო კარგად ავამოღამო utility, საკმაოდ მნიშვნელოვანი რაღაცაა და არ ვიცი დღეს რაღაც იმი ძალიან ცუდი მქონდა რა. რაღაცა თითქოს ფოკუსი მაკლდა, ორი ხელი ვითამაშე. ორივე წავაგე. ეს მატჩიც კარგად ვერ გამოვიყურებოდი. და მივხვდი ერთ რამეს, რომ მთავარია, ანუ დღის განმავლობაში ვერ ვთამაშობ რა. იმიტომ რომ ხან მინდა მირეკა, ხან რაზე გავაკეთე, ყურადღება გადავიტანე ხან ისა და არ გამოდის. ანუ შესაბამისად თამაშით მე ვარჯიში შეიძლება დღის განმავლობაში სმოუქები და რაღაცები. თამაშით ღამის განმავლობაში უნდა ვითამაშო აშკარად. რაც შეეხება პოინტებს პრემიერზე თურმე 8000-ზე არ ყოფილვარ, 7000-ზე ყოფილვარ და ეხ ჩამოვედი 6000 რაღაცას, 6450-ზე. მაგრამ ნახოთ რა, ჯერ ყველაფერი წინ არის. პირველი დღისთვის საკმაოდ ნორმალურია. ხო, ისიც ვცადე რა ქვია AI და კმაყოფილი ვარ, ChatGPT-მ გაასწორა. რაღაცეები ვთხოვე counter-თან დაკავშირებით, რომ ასეთ challenge-ი მაქვს მეთქი და რაღაცა გეგმა გამიწერა რა. და შემდეგში უფრო ყურადღებით გავუყვები მაგ გეგმას. რაღაცეები წინ გადადგმული ნაბიჯები გვაქვს. როგორც აღნიშნე, მარტივი არ იქნება ეს ყველაფერი. პირიქით დღეს დავწმუნდი რომ ძალიან რთული იქნება, მაგრამ ნახოთ. ყველაფერი წინ არის. აი, ხა იწყება მთავარი გასაჭირი, რომელიც არის editing-ი, რომლის გარდყმაშიც არა ვარ და დავიტოვე ამისთვის 5 საათი, 5 საათზე ნაკლები რა. აი, ნახოთ რა, თან მასალა მაქვს უამრავი. მე მგონი ერთი 12 საათი მაქვს გადაღებული და ამათ დამუშავება არ გინდა. და თან იმას ვერ ხვდები, რომ ძალიან დიდი ვიდეო გამომდის, ბიჭო. YouTube-ის ფორმატისავით ვწერ და რაღაც როგორ უნდა დავამოკლო არ ვიცი. კაი, აბა დროებით დღე პირველი ჩახურულია, აბა ჰეთ, აბა ხოთ.